ახლა ამას ვერ მარტოს და სიბნელეში ვზივარ და თან ყველა ჩემი გადამცდარი ღიმილები მტივა. ვერ მაგჩნევ მათში მაშინას თუ კი თვალწინ გიზივარ და ვიცი თვალს მარინებ, რადგან სულ დაკონკილი ვარ. გაუღვიძებიათ ჩემში ქუჩის კუთხის მხატვარი, ხელი მოძრაობს ისე თითქოს ცხოვრება შევწირე ხატვას. ხან ვიღვიძებ როგორც ის რეალური ახვარი, სანამ კუთხის მიღმა ფუნჯი მას მოლბერტზე დახატავს. ბევრი მინახავს, მაგრამ ვერ გეტყვი ვერაფერ ახალს, სანამ ამონახაც ყველა არ ამზადი შემთხვევით მინახავს. სანამ მომკვდარ ვარ თურმე ბევრჯერ თავიც გამილახავს და ვინც გახლავს ვიცი დამთხვევით ნამდვილად არ მინახავს. მოესაჯა სარჯობელა მაინც არ შევწყვიტი სცენა შეცვლილი პერსონაჟი თავის როლს მისტირის დახელავს. ზოგს არ ყოფნის ის რაც აქვს და ამიტომაც მიწყებს ყრენას, ერთზე შეყრილი ბრბო და უკითხავად დაიწყებს კმენას. ახ და ცხადში მხოლოდ რამდენიმე ნაჯღაბნი თითქოს მუზამ თავიდანვე იცოდა და არ თქვა, გათქვა ხომ ან თავისით თავისივე თავი და მე საერთოდ რას მიზავს თუ წარმოიდგენ არ თქვა. არ თქვა ისიც თუ როგორი ქარია ქუჩაში და მტვერის მაგირად არია მტვერებული ლანძღვა. აქ ყველა უბრალოა და ის არის ბევრის ბრალი, სადაც სათქმელი გააჩნდა ზუსტად იქ რომ არ თქვა. ამგვარ მყოფში ხედავ და მის მე გიკვირს ამავად მყოფში, თეთრ ქაოსს რა იწვევს ცოცხალ მორგში, ნუ ღარ გაუშვებ ფიქრებს, ისედაც იქიდან მორბიან და სხვა რას იფიქრებს. ყველა სარყე ხომ ის ანარეკს გავს და ის ფერს მაინც იმ დამპალ მიწაში გავს. იღავს იკრავს რეჟისორი თოჯინებით ვერ გაიგებ ვინ დადგა და ტაშს ვინ უკრავს. ამ სპექტაკლს მოწვეული ხათრითაც ვერ ვესწრები, სინამდვილეს ჯიბეზე ერთი ხათრიც აღარ აქვს. ვინც ფაიზაღია ცარიელი სუფთა გულში ვევლები ცარიელი ბევრი ჭკუის სკოლობიც მინახავს. მინახავს რამდენი წელია კედლები ამ ნერვებით და ვერ გამაკმირებ ყმაწვილობა შენი გარჩევებით. ვერ წინ ვერ წახვალ მაგ დაზეპირებული ბგერებით და ვერც კარგ შედეგს ნახავს თუ ერთმანეთზე შედგებით. ხვერწნითა და ვედრებით იყალბეყრია ვედრებით, აქ იციან თქმა ერთი გზის ვიცი ერთ უც ვერ ხვდებით. რა მნიშვნელობა აქვს მარტოს თუ ერთმანეთს ეხლებით, განზრახვა თუ არ იცვალე ვერ გარდაიცვლებით ფრთებით. დღეს თუ გაინტერესებს სხვა ფერი წვეთავს ქუჩაში და არ იციან ნაბიჯებს ნაკვალები თუ დააქვს. ზოგმა ისიც არ იცის არის თუ არა ცოდვაში და არც იცის ჯერფეხი რა ფერში ჩაუდგამს. შევალ მეორადში ყველაზე დაცეცილ ლუკას, ვინც მე მგონი ერთი და იგივე ისტორია გვაქვს. ხო და ამასაც ღვის ნაქონ მიკროფონში ვწერ და ისმე დღეს ხო ხელშეუხებელი ახარაფერი გვაქვს. ხო ესე ვჩანვარ სულ შავ ტყავში გარსში სულ მიყვარდა თეთრი არ გავჩინა არც ის გაგება ვერც მსგავსება ამ კვეთრი. უფალი არის სიმართლე და ეს ორია რომ არის ერთი, ვინცა და კნინება ვერ ვინ გასცემს პასუხს როგორც ღმერთი. ვიცი ყველა წეული თავის გზას თვითონ ირჩევს, დღეს მე ვარ მსჯავდებული დავტკებნი ფიქრით ილეკ. უსამართლეც მე ვარ ხორცს მივუჩი ცარიელ კლიტეს, სანამ სული ამ ხორცს ხელს კრავს ათაუზე ნაეს მიწვეს. შენ ისევ დგახარ და თიციშ ვერ, რადგან ვერ ამჩნევ თავს, მე კი სარკიდან ხელს გაგიშვებ, რადგან შენც აიღებ ქვას, გატკვირვებულს ნუ ხარ მიმზერ, სახესაც აქვს ნიჭი თქვას, თუ ჩემიდან კარგს ვერ იძენ, შენ აძენში ნუმდებ ბრალს.